რაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, ვირუსული დაავადებების შესახებ კონფერენცია გაიმართა. შეხვედრაზე სკოლის მოსწავლეებმა მსოფლიოში გავრცელებულ ვირუსულ დაავადებებზე მომზადებული პრეზენტაციები წარადგინეს. ისაუბრეს ენტეროვირუსულ მენინგიტზე, გრიპზე, წითელაზე, ებოლასა და ვირუსების წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებზე. პროექტის მიზანია სხვადასხვა დაავადების მიმართ მოზარდების ცნობიერების ამაღლება. შეხვედრას აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები და მთავრობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კონფერენცია საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. ჩვენ გვაქვს პრეზენტაცია ებოლა და ამ პრეზენტაციამ და საერთოდ ამ კონფერენციამ ჩვენ ძალიან ბევრი რამე შეგვძინა. პირველ რიგში გავეცანით იმას, რომ რას ეს ეხება ეს ვირუსული დაავადებები, აქტუალური თემაა დღესდღეობით ებოლა და მივიღოთ ის ინფორმაცია თუ როგორ უნდა დავიცვათ თავი ებოლისგან და როგორ უნდა ავარიდოთ თავი მას. დავინახე რომ ის დარბაზი, სადაც ეს ღონისძიება ტარდებოდა, მე ჩავთვალე რომ ეს ახალგაზრდები უფრო ფართო აუდიტორიას იმსახურებენ, უფრო დიდ ყურადღებას იმსახურებენ და ამიტომ მე გამოვთქვი სურვილი, რომ მომავალი შემდეგი კონფერენციისათვის ჩვენ აჭარის უმაღლესმა საბჭომ დავუთმოთ ადგილი. ისახავს მოზარდებში ცნობიერების დონის ამაღლებას სხვადასხვა დაავადებების პრევენციის საკითხებზე. წლის განმავლობაში დაიგეგმა და ჩატარდა ორი თემატური კონფერენცია, ხოლო რუტინულად მთელი სასწავლო წლის განმავლობაში სკოლებსა და ბაღებში მიმდინარეობდა საგანმანათლებლო ვიზიტები, ანუ მოსწავლეებსა და ბაღის აღსაზრდელებს მიეწოდებოდათ ინფორმაცია სხვადასხვა დაავადებისა და მათი პრევენციის საკითხების შესახებ.